B2CG არის ელექტრონული კომერციის პლატფორმა, რომელიც საშუალებას აძლევს მოწარმეებს მარტივად და დამოუკიდებლად შექმნან თავიანთი ონლაინ მაღაზია და დაიწყონ ვაჭრობა როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ბაზარზე. ჩვენი კომპანია უკვე წელიწადნახევარია, რაც ბაზარზეა და 450-ზე მეტ კომპანიას ვემსახურებით წარმატებით. Python-ის სტარტაპის აქსელერაციო პროგრამაში მონაწილეობა მნიშვნელოვან ცოდნასა და გამოცდილებას მოგცემს, რასაც რამდენიმე მიმართულებით გამოვიყენებთ. პირველი ეს არის, რა თქმა უნდა, საერთაშორისო ბაზარზე გასვლის სწორი სტრატეგიის შერჩევა და განხორციელება, ასევე ჩვენი პროდუქტის კიდევ უფრო მეტად განვითარება და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, დამატებითი ინვესტიციების მოძიება.